გადლობა რეკლამაზე საუბარი რეგულაციის ცვლილებით განვაგრძოთ, რომელიც საკომუნიკაციო კომპანიებს ეხებათ, მათ ყველაზე ხშირად შეხავთ მომხმარებელი შეცდომაში რეკლამით და მერე ერთმანეთში დაობენ. მარეგულირებელიც ახლა ამ პრობლემის მოგვარებას ახალი მიდგომით ცდილობს. შეიძინეთ 1000 წუთის საქართველოსში ახალი ტარიფებისა თუ სატარიფო აქციების სარეკლამო რგოლების სატელეკომუნიკაციო კომპანიებს შორის დაპირისპირების მიზეზი არაერთხელ გამხდარა. მომხმარებლის შეცდომაში შეყვანის ბრალდებით კომპანიები ერთმანეთს მუდმივად უჩიოდნენ. კომუნიკაციების მარეგულირებელმა კომისიამ რამდენიმე კომპანია დააჯარიმა კიდეც. კომისიის ოფიციალურ გვერდზე შეგვიძლია სასარგებლო ინფორმაციაში ნახოთ რეკლამის სტანდარტი, ვებ აპლიკაცია, სადაც ხდება ამ ვიდეო რგოლის ატვირთვა. რამდენად შეესაბამება სარეკლამო რგოლი დადგენილ სტანდარტს, ამის გადამოწმება ახლა უკვე სპეციალური ვებ აპლიკაციის საშუალებით შეიძლება. ეს არის კომისიის დაკვეთით დამზადებული ვიდეო რგოლი და ახლა შევამოწმოთ ამ ვიდეო რგოლის ტექსტი აკმაყოფილებს თუ არა სტანდარტს. ატვირთულ სარეკლამო რგოლს პროგრამა კადრებად შლის და თითოეულ კადრზე ტექსტის ზომას და მის ხანგრძლივობას ამოწმებს. ახალი სტანდარტი იმაზეა გათვლილი, რომ მაყურებელმა მიწოდებული სარეკლამო ინფორმაციის წაკითხვა და გაგება მოასწროს. ფიქსირებული სატელეფონო ქსელების აბონენტთა საყურადღებოდ. იმ შემთხვევაში თუ მონიშნული ტექსტი გამწვანდება, შესაბამისად ეს ვიდეო რგოლი უკვე აკმაყოფილებს სტანდარტს და შეგვიძლია გამოვიყენოთ. მეორე შემთხვევა თუ მონიშნული ტექსტი გაწიფლდება და ეს უკვე იმას ნიშნავს, რომ ტექსტის ზომა არ აკმაყოფილებს სტანდარტს. ჩვენ დავუდგინეთ სტანდარტი, რომ კადრზე ტექსტის შრიფტი 4%-ზე ნაკლები არ უნდა იყოს, იმისთვის რომ მომხმარებლისთვის ახმადი იყოს და ასევე 1 წუთის განმავლობაში 140 სიტყვაზე მეტის წაკითხვა არ უნდა დასჭირდეს მომხმარებელს, რომ მაქსიმალურად სრული ინფორმაცია მიიღოს სარეკლამო რგოლიდან. სატელეკომუნიკაციო კომპანიებისათვის სარეკლამო შეზღუდების დაცვა აუცილებელია. სხვებს კი ვებ აპლიკაციით შეუძლიათ უბრალოდ გადაამოწმონ, რამდენად კარგად აღიქვამს რეკლამას მათივე მომხმარებელი. ჰო, გაშალეთ. ბატონო? გაცხრებული. სხვა ვერ ხდები.